თუ მიაქციეთ ყურადღება არც ედიტორიალში და არც ინტერვიუს დროს, ერთი კინკილა სიტყვაც კი არ მითქვამს ფსბ-ს აგენტზე, რომ არის თურმე და დიდი ხანია რომ არის და ჩვენ რომ ვიცით რომ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში შეერთებულის დადებიდანაც რომ დადასტურდა იმ ფსბ-ს აგენტზე ფარცხალაძესე გიორგისთან ეს საკითხი არ განვიხილეთ და მე ედიტორიალში არ თქვი და არ მითქვამს აბსოლუტურად შეგნებულად და ბოლოსკენ შემოვინახე და აი რატომ ფარცხალაძის და სანქციება რეალურად მხოლოდ პირველი და მკვეთრი ნაბიჯია ჩემი აზრით და ეს ჩემი შეფასებით არის გზავნილი უშუალოდ ივანიშვილისათვის რომ მასაც მიუ ესე უნდა ვთქვა მიუ კაკუნებენ ოღონდ მე ეჭვი მაქვს რომ ბატონ ივანიშვილი ამას ვერ ხვდება ან არ მიხვდება ან ვერ მიხვდება ან არ ხვდება არ ვიცი მეტიც შეცდომებში გაჯიქურებული ახლა ხობე ყორეს უფრო მიედება და ნაცვლად იმისა რომ წავიდეს უხმოდ მშვიდად მშვიდობიანად წავიდეს გაეცალოს ამ პროცესს და თავად დაასრულოს ეს ბიზინია და მის მიერვე შექმნილი ის შეცდომების დანაშაულებში და დანაშაულების კი მეტ დანაშაულებში გადაზრდას აპირებს ჩემი შეგრძნებებით ჩემი აზრით ჩემი ფიქრით ჩემი პროგნოზით მოწოდებას ნუ იზავთ ბატონო ბიზინა ამას ჩემი აზრით არც ადრე ჰქონდა აზრი და არც ახლა აქვს მით უფრო აღარა აქვს ახლა იმიტომ რომ ახლა უკვე მართლაც ძიმე ან კრიტიკული ვითარება არა შეჯდა მწყერი ხესას ამბავია ჩემი აზრით ან ცერცვისა და კედლის ამიტომ მე ახლა ბიზინას ან ბიზინისტებს კი არ მიმართავ არა საქმე არ მაქვს მათთან ან ყობახიძეს კი არ მიმართავ ან ხარიბაშვილს ან კალაძეს არა მე ახლა თქვენ მოგმართავთ სიტყვით ჩვენ შევდივართ მეტად სერიოზულ ესე ვიტყვი გადამწყვეტ ესე ვიტყვი ისტორიულ ფაზაში როგორც გლობალური კონტექსტის თვალსაზრისით ისე ჩვენი კონტექსტის თვალსაზრისით სხვა თუ არაფერი საარჩევნო წელი დაიწყობეთ კი ესე ვიტყვი მომენტუმი უკრაინის გარდაუვალი გამარჯვებისა დგება და ეს გამარჯვება კი მნიშვნელოვან ცვლილებებს გამოიწვევს ყველგან და მათ შორის საქართველოსიც ესეც უნდა ვიცოდეთ და ჩვენ ყველანი ამისათვის ამ გამარჯვებისათვის უნდა ვიყოთ მზად ხოლო ჩემს მიერ ადრე თქმული ყუჟი მარყუჟი იცით თქვენ დავიწროვდა ყუჟი მარყუჟი დავიწროვდა და ყულფში თავი უკვე გახო ერთმა ფსბ-შნიკმა რომელიც გვარიც არის ფარცხალაძე და ამგვარი ფსბ-შნიკები როგორც ჩანს ჩვენ სინამდვილეში უხვად არიან მე არ ვიცი ვინ იქნება გულახდილად გეტყვით შემდეგი მე ვიცი რომ ყუჟი მარყუჟია ეს ყველაფერი ნახვამდის